კონსტიტუცია, ახალი კონსტიტუცია, რომელიც 17 ნოემბრის შემდგომ პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდგომ, როდესაც ჩუნგურელობა ახალი და აგრესიული პრეზიდენტი, ამის შემდგომ ახალი კონსტიტუციით უმაღლეს ხელისუფალი იქნება პრემიერი. პრემიერს იქნება ყველაზე დიდი ძალაუფლება და ყველაზე მთავრობის მეთაურის ესე შემდგომ პირველი პირი, ქვეყნის პირველი პირი იქნება პრემიერ-მინისტრი. შესაბამისად, თქვენ მასზე ძალიან ბევრი იცით, დანარჩენი შეგიძლიათ მოაგროვოთ, მე კიდევ გავიხსენებ მაინც პერიოდს, არჩევნების პერიოდს და გავიხსენებ მის ოჯახსაც. მას ხარ ძალიან კარგი მეუღლე, ჰყავს კარგი ოჯახი და არჩევნილა ხაზი არ გაუსვა, მარაჩვეულებრივს, რითაც მე შეიძლება ვამაყობ იმის შემდგომ, რაც ერთი გავიცანი. სკოლის მერხიდან უღას მაზდანის მეუღლეს ერთმანეთი რომ იცოდეთ. სკოლის მერხიდან ეს ჩემთვის უნიკალურია და ესეთი პირველი დიდი გაყოლებათ. ძალიან ინტერესური პირველი დიდი გაყოლება საქართველოს, ძალიან ტრადიციული ოჯახის შემქმნელი და ძალიან დამსახურებული ესე ვთქვათ. და კიდევ ერთს გავუსვამდი ხაზს, რაც უნიკალურია ჩემთვისაც კი, რომ ირაკის მშობლები და სიდიდით და სიმაური როგორც ეს ერთად ისვენებენ, მშობლებას ერთად ატარებენ. რა თქმა უნდა, ძალიან კარგი, ეს ძალიან შესაძლებელია და თქვენ ისიც ჩემ გართულება ოჯახზე და ძალიან მიხარია, რომ ირაკლი აქაც აჭარბებს და იმაზე კარგი აქვს, რაც შეიძლება რომ იყოს და ამას ძალიან დიდი მშობლობა აქვს ჩემთვის და მე კიდევ ერთს გავუსვამდი ხაზს და გავიხსენებდი თუ გნებავთ როგორია ჩვენი მომავალი პირველი ლედი. მე მახსოვს, როდესაც განცხადება გავაკეთე პოლიტიკას შემოსვლის, შემოსვლასთან დაკავშირებით, პირველი გაიჭირეს ზუსტად რომ ნუნუკას მამა თამაზაშვილი, თამაზ თამაზაშვილი. მე მახსოვს, მე და ირაკლის როგორი თვითმდგომარეობა ქონდა, რამდენიმე დღე როგორ დაჟინებით უთხარი მე ირაკლის, ირაკლის ერიდებოდა არა ბატონო, და დაიჭირეს მხოლოდ იმიტომ რომ უნდა წამოსულიყო, ჩემს გვერდში არ უნდა დამდგარიყო. ირაკლის ქონდა მხოლოდ ერთადერთი მოთხოვნა რომ არ უნდა დამდგარიყო ჩემს გვერდით. ირაკლი რა თქმა უნდა არავითარი ეჭვი არ შეპარია და არც არბი არ შეუხრია, მაგრამ მე დაჟინებით მეუბნებოდი რომ ეს არის შენი მეუღლის მამა და ქალებს თავისი პოზიცია აქვს და მე მინდა იქაც პირნათელი ვიყო და ვაიძულე ირაკლი რომ მაინც სახლში მისულიყო, თუმცა ისე წავიდა რომ ნაწყენი წავიდა შემდგომ, რომ არაფერი შესაკითხი არ ქონდა. მე ესეც არ ვიკმარე და ტელეფონი დაურიკე მომიკას და ასეთი პასუხი იყო, რაც მე დღეს არ მითქვამს. ესეთი იყო მდგომარეობა. ოჯახში ერთმანეთს ეუბნებოდნენ, როდესაც გაიგებ რომ მამაშენი გულით გარდაიცვალა სამატყუოვნო ციხეში, იმ საღამოს შენ მეუღლესაც წავიყვანთ, შენს მეუღლესაც წავიყვანთ. აი ესეთი მუქარები იყო, ეს მე ძალიან კარგად ვიცოდი და ეს როდესაც შევახსენე და უთხარი რომ მე მესმის რამდენად თუ მდგომარეობაში ხარ და არაფერი ცუდი არ იქნება თუ კი თქვენ გადააწყვეტინებთ. პასუხი ესეთი მივიღე: თუ საჭიროა და მე სულ რამეში გამოვდგები, მეც დავდგები და მე ესეც შიშით ესეთი ზარებით არ შევშინდები და მე ჩემს სამშობლოს სამსახურში ჩავდგები. აი ესეთია და ამასაც ჩემთვის აქვს გარკვეული მნიშვნელობა. ესე